მაგიარია თუ მადიარი? გ. მე გს ხმარობ. და მადიარი არ ჯობია? მადიარი? ხო, იმიტომ რომ მაჯარ, ანუ ეს არის. დავარისერჩოთ. ან მე მგონი რომ ტაიონა ბაღდავაძეს ვიკითხოთ, ეგ არის მკვლევარი ზოგადად რა. გეოპოლიტიკის, პროპაგანდის. ძია ვიღაც მკვლევარი. თქვენი ვიდების როგორც აღმოჩნდა. ეგ ცნობილი ძია ის თქვენი ვიდების რა რამე ახალია. კენდელთან დგას. კომენტარი გააკეთა თქვენ მე გამომტოვა. თქვენზე გააკეთ. ჰიგიენის პრობლემები გააკეთებაზე და ჰიგიენის პრობლემები გააკეთოს. ძალიან დიდი ბოდიში. არა, ჩაგვიგდეს ჩვენ საერთო ჩატში. უი, ბოდიში და რაო? თქვენ ორს ჰიგიენის პრობლემები გაქვთ. სად არის რა? ჩვენ საერთო ჩატში. გაუშვიდა, გაუშვა. აღარ მინდა რა გოგოს გაშვა. არა, მე მინდა, იმიტომ რომ მე მაგას. აი მე დედა, აჰა, კაი. გაუშვით. ავი შეგვაყარე. შე როგორც ჩვენ, აი ჩვენ გადაცემას, როგორც თავი შეაყარე. ისი აი ეს არის დიდი სიყვარულის ისტორიაა რა. ვიძინას ბოსტნის პატარა ცხოველებმა გადაწყვიტეს, რომ სიყვარული ამიხსნან, იმიტომ რომ ჩემი ჩერჩატული საუბარი თურმე ძალიან მოსწონთ და არაფერი გამოგივათ ბიჭებო, იმიტომ რომ ჩემთვის ადამიანის გარეგნობას და ჰიგიენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩანს, რომ ორივესთან სერიოზული პრობლემები გაქვთ. თეონა შენ გეუბნება, რომ გაქვს პრობლემები გარეგნობასთან და ჰიგიენასთან. ხო, ანუ კომენტარის გარეშე რა თუ შეიძლება. კაი, კომენტარის გარეშე შეიძლება რომ დავტოვოთ, იმიტომ რომ მას მე რაც ეს თქვით ხუმრობით, ისეთი რაღაცები უთხარი, რაჟე შენ ამბობდი დამენეკავდნენო და ხვდები? მართლა ეხა მოვისმინე და კარგი. ანუ ტაიონამ რაღაცა სოციალური ჰიგიენა თუ ზოგადად ჰიგიენა? ზოგადად მახინჯირო ხარ. ხო. ჰიგიენურად მახინჯი ხარ, გარეგნობით მახინჯი ბიჭი ხარ. კი. ო, ნუ გითხრა, ბოლო-ბოლო ვიღაცამ თქვას იმას. ეს მაშინ. საუბარ, აი როგორც იქნა რა. აკაროლთან ინასტაიაში. არა, აი, ივან ვასილევიჩ სტრატეგია. კაროლთან ინასტაიაში, ცარგავარ ინასტაიაში. ხო. კი ბატონო. ერთი გიჟი ქალიდან გადავდივართ თამარ შერგოლეიშვილზე, კაი. ამარა ბევრად ჯობია. მე ეხა ხო ინტერესი დაინახოს, ასე რომ რითიც მადიარმა არჩევნები მოიგო, ის ჩვენ უკვე გავწერეთ რეალურად იმ სტრატეგიულ შეთანხმებაში, რომელზედაც ვთქვათ ოპოზიციური პარტია, 9 ოპოზიციური პარტია შევთანხმდით. ეხლა გასაგებია რომ ამ პარტიებში რაღაცა რთულია პარტიები დაუძახო შეიძლება ბევრ ჩვენგანს, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ჯერ არჩევნებშიც არ გავსულვართ და ეს ყველაფერი ჯერჯერობით დასამტკიცებელი გვაქვს, ამიტომ არ მინდა წინასწარ არაფრის ყვირილი, მაგრამ ჩვენთვის ძალიან კარგი დროა ეხლა და სწორი დროა იმისთვის, რომ რაც სწორი მიგვაჩნია, რაც სწორად მიგვაჩნია, ამაზე კონსენსუსი გავაფართოვოთ და დავიწყებთ კიდეც, ანუ 26 მაისის აქცია უკვე დაანონსებული გვაქვს, კამპანიაც დაანონსებული გვაქვს და ნახავს უკვე ამომრჩეველი ოპოზიციური ალიანსი და რა უნდა ვთქვათ? არაფერი არ უნდა ვთქვათ, მოგებული აქვს უკვე. მადიარმა როგორც მოიგო, მადიარ თვითონ კი არ ახსენა. ისეთივე ტაქტიკა და სტრატეგია აქვს დაგეგმილი და ჩერგო მოიგებს არჩევნებს. მე ის რა მაინდა ანუ ეს აღვირახსნილი ლიბერალები, აღვირახსნილი პროვინციალები და შესაბამისად აღვირახსნილი ლიბერალები. ამ ულტრაკონსერვატორი მადიარის თუ მაგიარის წყლის გადმოსხმას რანაირად ნატრულობენ? მათ ხო საერთოდ არის. ხო, მაგრამ ბიჭო, ლიბერალიზმშიც ესეთი არათანმიმდევრულობა შეიძლება? მე კარგი სტატია. მე მქონდა ძალიან მომეწონა ეგ ბიგნება რომ ლიბერალიზმშიც კი უსამშობლოები არიან მეთქი. ლიბერალიზმშიც კი, ანუ ტიპები ბალეშიკობენ მადიარს, ულტრაკონსერვატორს, ულტრალიბერალები, იქ მადუროს მოტაცებას ვენესუელიდან, ტრამპს კი, даже ტრამპს არა, ამერიკის საელჩოს საქართველოში და ეგენი ეძახიან მე თავს საკუთარ თავს რომ არიან ლიბერალები. მეტად გუმარდა. გაუშვათ. ნიკა გვარამია რომელიც არის კათამი უწოდოთ. გუშინ ანგატონგა. ჩვენ ტემპერატურას არ ვზომავთ, ჩვენ გჭირდება ტემპერატურის აწევა. კიდევ ერთხელ ამბობ, არ ნიშნავს არ ზომს. არც გადატრიალებას და შემდეგ კი ტემპერატურის აწევა ჭირდება ნებისმიერი პოლიტიკური პროცესის გააქტიურებას. და კი ეხლა უფრო დუნია პოლიტიკური პროცესი, ვიდრე ეს არის საჭირო. და ეს როგორ უნდა გამოსწორდეს? ერთად უნდა გამოვასწოროთ. კიდევ ერთხელ ამბობ, ხმალაობას იქ პოლიტიკოსები არ აპირებენ. პოლიტიკოსები იქ ვიქნებით და ყველანაირად დავეხმარებით საზოგადოებას, რომ ბევრად უფრო კარგად მივიდეს ეს მესიჯი, ბევრად უფრო გასაგები გახდეს, რას ვაპირებთ, არ ვთქვათ ტყუილები, ან ჩვენ თვითონ არ მოგვიჩვენოს რაღაც და ლაპარაკობს 26 მაისზე, ალბათ. ხო, ნუ ხახუნით შეიძლება გაზარდოთ ტემპერატურა. ამ ორ წელს შუაში იხახუნებდა. ხო, ხახუნით შეიძლება მე არა, ის იტირებდა. არა, მაგას სენდვიჩი ქვია.
ნაფიზიკოსი სენდვიჩი ჰოთ-დოგი. ტემპერატურა იზრდება ხახუნით. ჰოთ-დოგი და ის რა ქვია, მაიონეზიც იქნება და კეჩუპი. როგორ შეიძლება ხა ამან ტემპერატურა გაზარდოს? კეჩუპი და მაიონეზი. აი, ადამიანმა რომელსაც როგორ უღალატა, იცი, ეგრეთ წოდებულ პროპოზიციას, რომ ნაცები პრაქტიკულად ჯერ დაიწყო და მოკლა მელიამ და არა, ყველაზე მეტად მოკლა. ჩერგობდა გიგამ და მე ამან მოკლა. ყველაზე მეტად ჩერგომ მოკლა. ხომ არა ეს არა, მე ხო მოკლა. გაანძრო ჩიპიტელნიქს. ხო? ათუღებს. ტემპერატურას. თურმე სერიოზულად შეაქ ხომე აგზალული საგნები, ხო იცი? ციხეზე. ერთ-ერთი ჩხეკა. ჩიპიტელნიკი ამოუღესო. ერთ-ერთი ჩხეკა ვერ შველის. რენტგენი არ არის, არა. ტორპედირებს. ტორპედირებს. გარკვეულ მოლაპარაკებებს ტორპედირებს და საგნებს, აგზალულს. დიდი საგნებია თან. ინგა გრიგოლია გავხდი ძალიან მაგარსებს. ინგა აი, ჩემი მაგალითად უახლოესი ნათესავი არჩევნებამდე 2024 წლის არჩევნებამდე მირეკავს ბიძაჩემზე ვსაუბრობ და ჩვენს ერთ ნათესავზე მეუბნება, რომ იცი რა, სოფელში ცხოვრობს, ეს ქალბატონი, ვიზეც მიყვება, აი ამბობსო, რომ აღარ შემიძლიაო რა, უნდა ვიცი, რომ უნდა შეიცვალონ, მაგრამ აი ომის მეშინიაო. მე ვუთხარი მაშინ, არჩევნებამდე სულ 2 კვირაა ბიძაჩემს, ეხლა თუ მიყურებს, გაეცინება, რომ ამდენი ხანი თუ ეგ ვერ მიხვდა რომ ეს არის კოცების პროპაგანდა თქო მაგას არაფერი ეშველება აი ეხლა ვფიქრობ რომ იქნებ მე უნდა დამერეკა და უნდა ამეხსნა თქო ამ გავაჩერდ ეხლა მგონი ამის ახსნილზე უარესი მე მგონი ამან დაიჯერა როდესაც ჩვენ ვიგენშტეინის და სხვადასხვა თუნდაც პოზიტივისტი ფილოსოფოსების მიმდევარი უწოდეთ, არ ვიცი რა არ უწოდეთ, ხუმრობით რა თქმა უნდა, ცინიკურად, მაგრამ მე მგონი დაიჯერა. შევისა უნდა აუხსნა. შენი ახსნელი თავიდან ასახსნელი არის რა. მარტა ახსნა ნიშნავს, რომ შენ თვითონ უნდა იცოდე, რასაც ხსნი მინიმუმ, წარმოდგენა უნდა გქონდეს. და პრობლემა რო არის საქართველოში იმის, რომ ხალხს ეშინია ომის. შენ უნდა ახსნა, რომ ეგრე არ არის. რა მეთოდით, რანაირად, თავარი წამყვანი თეზა თქვენი შმოპოზიციის ყველას უკლებლივ იყო ღირსეული სიკვდილი ცეცხლის ბომბების ქვეშ. კი ბატონო. ამაზე უარი არ გითქვათ, ბოდიშიც არ მოიხადეთ ამაზე. ბოდიში არ მოიხადეთ. არა, ბოდიში მოიხადეთ, კაც პირიქით აწვევიან იმას, რომ ეგ არის. მე თქვენი ტელევიზიის ტიპები მიდიან ირანის ელჩთან და რატო არ გომბაბო? იმენა საქმეს ურჩევენ. და აჩვენებენ რომ როგორ აგერ ნუ დავარღვიეთ რაღაცეები, ხო იყო ეგა. ხო იყო ეგრე რომ როგორ არა აგერ თვითნავი და ამერიკული აგერ დაგვარტყით ერთი გზა თქო რა. და ყველგან პროვოკატორები და მაიმუნები არიან ყველგან. და აი ურეკავს ეს ბიძამის. და აი როგორ წარმოგიდგენია ეგ ახსნა. რა ტექსტით ელაპარაკება და როგორ უხსნის რომ ომის საფრთხე არის ირეალური. და ესა მოგონილი. ეს გოგო არის წესიერი სამტრედიული ოჯახიდან რა როგორც მე ვიცი, მამამისი და ბიძამისი იქიდან არიან შრომელი ხალხი იყო რა. არ ვიცი რა ბიძამისი არა მამამისი ვიცი და ვიცი რომ საღად მოაზროვნე ხალხია და იმან შეიძლება თავისი მხრიდან უთხრა რაღაცა და არა ის მოიშვედია. ხო და ეს რაღაცა ის რომ გამოვახდინოთ რა. თეორიული დაშვება, მოდელირება რომ აი ეს ურეკავს ბიძამის და ცდილობს რომ აუხსნას და დააჯეროს რომ ომის საფრთხე არ არსებობს რეალურად. აი რა ტექსტს ეუნება? კოცების პროპაგანდა ეგ ომი არ მოხდება. ეგ არის. იმას იმ მაგას ხო ეთერში ყოველდღე ლაპარაკობდა. რატო ვერ დააჯერა? ეს ეთერში ყოველდღე ლაპარაკობდა გადაცემაში რომელსაც ბიძამის ყოველდღე უყურებდა და ვერ დააჯერა რომ ეგ იყო თქვი. რატო ვერ გაანეიტრალა შიში ომის? და რას ეტყვის და ამ ხალხს ახლა რატო გაუხსნა ჰიპოთეტურ ხალხს შეიძლება არც იყოს ხალი. რატო გაუხსნა ომის შიში? პროპაგანდას კი არ დაუჯერა. რუკას უყურებს და ინფორმაცია შეეძნის რომ გარშემო ყველგან არის ომი. კი ბატონო. გია ხუხაშვილი. გაქრამისად მე გაგეგულიოს. მე ძალიან გამიკვირდა რომ ინგა რუკას უყურებს და რამეს აღიქვავს. არა, ინგა კი არა, ის ხალი. ვინც თქვა რომ ომის მეშინიაო. მაგის ნაკცია. ხალი არა, ბიძა. არა, ბიძა ლაპარაკობს ვიღაც ხალზე. კაი, ამშულობა. გია ხუხაშვილი. დღეს ევროპაში რა ხდება დიდი ბოდიში მე მაქვს შეხვედრები ევროპელებთან ხო ეხა ნუ არ დავა კონკრეტებ ხო პოლიტიკურ კლასთან მოდით ესე ვთქვათ ხო სერიოზულ პოლიტიკურ კლასთან გააჩღუთილების მიღებასთან რო ახლოს არიან კი ბატონო ეს ხალხი იცით რას ამბობს ჩვენ მზად ვარ დავეხმაროთ ოპოზიციას მაგრამ სად არის ოპოზიცია კი ბატონო აი სად არის ხო თვითონ რაღაცას გაკეთება ხომ უნდა შეეძლოს ნახოთ გახდება თუ ეს არის თუ არა პირდაპირ ჩვენება აგენტის
რომელიც რეკრუტირებას ახდენს შალვა კოლონის წევრების არის ხო შეგეგამათები ნახე დიდი ბოდიშის მოხდით რა თქმა უნდა სრულად გეთახმები რომ ეს არის აგენტის კომენტარი თუმცა მე მგონია რომ იგონებს ამ ყველაფერს და არავით არის შეხვედრა ჯერ ევროპელ ძალიან მაღალ პოლიტიკურ კლასთან ევროპაში აღარ არსებობს ეგეთი მაღალი პოლიტიკური კლასი კიდე ორბანი აგერ ახალ არჩეული და მაღალი რეიტინგის არგუმენტი და გითხრა რომ არასოდეს თქვენ ქვეყნის საქმეში არ ჩავერევი და ჩამოსვლა მინდა. ვისთან აქ ხუხაშვილს ვისთან შეიძლება გქონდეს რომელ კლასს? თუ ჩემი ძმა ხარ. გაუშვათ აბა ჰეგელია. აი ამას არ. და ეს რატო არ გაუშვით ვადო? ვარდენი. ვარდენი გაუშვათ კი ბატონო. ვარდენი გაუშვათ. რაღაცნაირად ის ფრაზაც გაჩნდა და ჩვენ დავწერეთ ეგ ფრაზა პირველად სართულმა რომ უნგრეთის წყალი გადმოგსმოდეს და ეს არ არის მხოლოდ იმასთან დაკავშირებული რომ და პირველ რიგში ეს არის რომ რეჟიმის ცვლილება მოხდეს ორბანის და ოცნების რეჟიმი არის რაღაც იდენტური ერთმანეთთან და ძალიან ბევრი მსგავსება აქვს რაღაცა როცა ჩავხედე ამ ყველაფერს ეს ძალიან კარგად ჩანს მაგრამ წყალი უნდა გადმოსმოდეს რაღაც ნაწილშიც აი მე მესმოდა რომ იყო საუბარი კალბატონელანა და ზოგადად ბევრი ოპოზიციონერი საუბრობს არჩევნებზე აი უნდა შეხვიდე არ შეხვიდე მაგრამ მე მაგ აქ ცოტა სხვა შეკითხვა რა და ნებისმიერთან ანუ რაღაცა ძველი ქართველი პოლიტიკოსის რაღაცა სულ ამდენი ხანი ეხა ამის ეთერში ხო და არ მინდოდა ვინ ჩემბეხელი ას ბოდავს ას როშავს ბოდვის რა ის არის თან იცი რა არის ის არის რა ქვია ცოდნაც აკლია და არის რაღაცნაირი ტიპი. არა, რაღაცნაირი ტიპია და უნდა რომ იყოს ისეთი გაქეკილი ტიპი და ვერ გამოდის რა. ამდენი ხანი ილაპარაკა და ვერაფერი ვერ გავიგერა თქვა. წყალი უნდა გადმოსმოდესო. მაშინ აი ჰეგელია გაუშვით რა. გაუშვით რა ის ჰეგელია გაწოლიკა რა. გავიდე ხა მე გეკითხები მომავალში რა უნდა ვქნათ მეთქი გეკითხები მომავალში რა უნდა მომავალში უნდა ვისწავლოთ ყველა კონკრეტულად რა უნდა გავაკეთო აი კონკრეტის წყალი გადაგვესხასო და მე გუშიას კონკრეტის ტვინი გადაგვესხას ახლა იგივე ხალხი რომ მეუბნება კონკრეტის წყალი გადაგვესხასო რომელიც მიმტკიცებდა რომ არჩევნში თუ შეხვალ რუსულია გაყალბებულ სისტემაში რა აზრი აქვს და ეხლა მადიარი მოსწონს მოდი ჩამოვყალიბდეთ რა ან ერთი გზა უნდა მოგეწონოს ან მეორე მე მადიარის გზა იმიტომ მომწონს რომ მაგზის სწავს ჩემს პოლიტიკურ გულს და რა მადიარი იყო ორბანის მოკავშირე 2 წლის წინ. ვინ ხართ მადიარის ფეხის ფშილის ფასი იდიოტებო თქვენა რა, მართლა რა. ვინ ხართ რომელ ეს ხო არ გონია მას თავი რომ განსაკუთრებული ქარიზმა აქვს ან რამე იცის. და ეს ისე ამბობს თითქოს მე ვათქმევინე უარი საპარლამენტო იმ საქართველოს რა უთხარი ვინც ოდესმე რომელიმე კონფიგურაციაში რომელიმე სამყაროს რომელიმე კოსმოსის კონფიგურაციაში გრიგოლ გეგელიას ჩაბარდება რამე გადასაწყვეტად იმ საქართველოს რა უთხარი და ეგეთ საქართველო არ იქნება არა მოდი აი ბუღაზია ძალიან კარგი აი ბუღაძეც ანალოგიურად უერთდები იმაზე გაუშვით ბუღაძე დიდი მაშა ისე როგორ ფორმაშია ეს ხალხი ოპოზიცია აი რასაც უყურებ ხო როგორ ფორმაში არიან იცი რა არის მე მგონი ახლა ყველანი ჩვენ ვეძებთ როლს ვეძებთ ხო იმიტომ რომ დისკურსები იკარგება ის დისკურსი რასაც შევეჩვიეთ ის როლი რასაც პოლიტიკამ შეაჩვია ეს ადამიანების ამედია ეს როლები გაქრას იმიტომ რომ პოლიტიკა აღარ არის შევაჩეროთ რა კომენტარს ინგამ ესე იგი დისკურსი და ეპისტემე იცის აი ეს ორი საკითხი არის ინგას თემა მასე იმიტომ რომ მე მართლა დისკურსი და ეპისტემე ონტოლოგიური საწესებზე და ნარატივის და გნოსეოლოგიაში დისერტაცია დასწული აქვს. ხო, მაგრამ ხელში უჭირავს კოპენჰაგენის უნივერსიტეტში. და სათვალე და მეტი რა გინდა? კიდე იმის იქით კოპენჰაგენი კი არა, კიდე უფრო ის. მეტი რითი უნდა დაამტკიცოს, რომ ინტელექტუალია. მეტი ვერ. კი, არა, დისკურსი და ეპისტემე მე ვაფშე ინგასგან გავიგე. ეპისტემე გაიგე შენ დისკურსი ეპისტემე და დისკურსი ბუღაძისგან არა ნოდარმელაძისგან გაიგე ნოდარმელაძისგან ეპისტემე გაიგე ამ გეშლება ხო აი არ არის აი ეს ლაშა იმეორებს უბრალოდ კაი თინა ბოკუჩავა აიფონე yes ой да ава არის დაგვანახა ყველა თვალსაზრისით ენა მამული სარწმუნოების თვალსაზრისითაც მათ შორის და უმეტესწილად რაც საუკუნეების მანძილზე ჩვენთვის ყველაზე წმინდა ღირებულებები იყო რისთვისაც ამდენი თაობა იბრძოდა ხო და სამწუხაროდ ოღონდ ოპოზიცია რაღაცნაირად მე ვფიქრობ რომ აქაც მაინც აი
ერთობლივი მესიჯის პრობლემაც შეიძლება არის ხოლმე, რომ ჩვენ არ ვცდილობთ, რომ ამ მოედანზე შევიდეთ, რომ საქართველოს მოქალაქეებს ვაჩვენოთ, რომ არა, მე არ ვარ უღმე. ლიდერი ერთი ყავს ციხეში, რომელიც ეკლესიაში დადიოდა კაიფში და არანაირი სინანული არ გამოუხატავს. ყველა თელმა სოფლიომ ნახა ეს კადრები, просто მაგარი ანგრიულ კაიფში ღმერთი. საეკლესიო დღესასწაულებზე ან მნიშვნელოვან ღონისძიებებზე მიდიოდა. ერთ რაღაცა ჯგუფში ხართ გაერთიანებაში, გაერთიანებული, რომელსაც ლიდერი ყავს ჩერგო და ბოკერია და ბოკერი არასდროს არ მინახავს, თითქმის არ მინახავს, ალბათ შეიძლება არსებობს ეს კადრები. სანთლით ხელში არა. პირიქით, მე უფრო მეცად მამარუსუდანთან. არა, მე უფრო მეცად დავამატებ. არა, მე უფრო მეცად დავამატებ. ესე იგი ბოკერია და ეს გახრწნილი საზოგადოება, აქეთა ფლანგი, ეს ლევარაბიშვილი და არა, ეს ლევარაბიშვილები და აბათი ნეოკონების ფეტიშისტები. ესე იგი, ბასტურბირებდნენ რეიგანზე. ძალიან არ მინდა რომ ისე გამომივიდეს. მაგრამ რეიგანზე არა, მარგარეტ დღესასწაულზე თქვი და ერთ-ერთი რელიგიური კონფესია უნდა თქვა კათოლიკურ შობაზე. არა, რა კათოლიკურზე? არა. კი, მამარუსუდან, როგორ იყო? და მე მამარუსუდანი არ არის კათოლიკე. ხომ არა, დადიან იქ თქო, ბეგ მყავს ეგენი ნანახი, მისულები ბედნიერი სახეებით, აი როგორი სახეებით, იცი რომ აი პროგრესს მივახციეთ. გაბადრული სახეები. აი ეს აგე აი გაუშვით? მამარუსუდანი ყოაზე ხარ მამა. რაგინა ეზიარა? походу აზია. აზია რა, ალბათ, რა ვიცი, შორტი ოზნაეთ. და სერიოზული. ხო და გიგა, ნახე, არ გვინდი ხარ შენ. შენ ხარ ცუდი კაცი. და ცუდზე არ არის. ბიჭო, ადამიანი ამბობს, შენიშვნის სახით თქვა რომ ჩვენო მაგასო ვერ ვახდეთ მაგის დემონსტრაციას და რა დემონსტრაციას ახდეთ პირიქით. დადიხართ რაღაც გავუკრავოთ. ეხა ჩაგიგდე ძმო ჯაქსალიზმის უახლესი მანიფესტი. აი სიგოიმის და მართლა აღვირახსნილი პროვინციალიზმის და გავიდა. ყველაზე უდონო ლიბერალიზმის გამოვლინო. სათაური უნდა წაიკითხო აქ რა არის? წაიკითხება. პროტესტის მონაწილეებმა ერთმანეთს უნგრეთიდან ჩამოტანილი წყალი გადაასხეს. მადლობთ. ხო, ნუ აი სხვადასხვა ჯადორო გაკეთონ არ უნდა არ ვინა უნგრეთს კადრობა. სხვადასხვა იქ გარეთ მართლა ეგ ხალხი დგას რა, ბევრი ადამიანი მე ვიცნობ მაგათ. არიან რომლებიც ესე იგი ჩამოთრეულები. არა ჩამოსულები. ანუ როგორი ტიპები იცი? აი ზოგი არის ინგლისურის მასწავლებელი. პროტესტის მონაწილეებმა უნგრეთიდან ლაფი ჩამოიტანეს თავზე დასასრულს. თუ მართლა მახორები ესენი. ან ჯერ პერფორმანსის ჯაქსალიზმი. წყალი გადაიხო ყველაფერი უნდა იმას. წყალია და მოდი დავისხათ უნგრეთის წყალი და ეს იქნება სერიოზული ჰედლაინი ქართულ მედიაში და ამით აღოლდება ახალგაზრდობა და დაგვიდგება გვერდი. რა გინდათ? ისეთ თქმა გინდათ რომ ის რა ქვია მარიამ მეყანწიშვილი რო შეხედავ. არა ეს არის მაგარი მოტვერკავეა. ხო, ეს არის ტიპი? და ის შენეგეთ ტვერკს ვერ იცეკვე ვერასდროს. კუტაბიჭი. მე და ერთი წამი რატო? მან ერთადერთი ამათ წამლად ყავდათ ნანკა კალატოზიშვილი კიდე რომ შესახედები რაღაცა არის, მაგრამ ნანკას ეთყობა ტვინი გამოეტუბა რაღაცისგან და სხვა რამის გამო იყო კიდე მან გაგიჟდა. აი ერთი წესიერი ტიპი და ამის ახალი აქცია. კუტაბიჭი და ეს ლაზარე. ლაზარე. უნდა მქონდეს ილუზია რა იგმაურე მხარის პროპაგანდა არ იარსებობს. არ უნდა მქონდეს ამის სულ. როგორც ერთ-ერთი ყველაზე მძლავრი ინსტრუმენტი. იქამდე სანამ ეგ არ ჩამოინგრება, ეგ იარსებებს შეიძლება უარესადაც იარსებოს და კიდე უარესად მივიდნენ. პოლიტიკა ხალხს დაკეთები აქვს. საუკუნეების წლების დაწყებების ისე რომ მის ერთ ნათქვამს მის არ უნდა მქონდეს ილუზია რომ ჩვენ გავქრებით. კუტაბიჭი არ დადის შალვა აქციებზე და არ არის აქციები. რო იყო მისული მე მგონი დაუძალ. ადრე იყო. ხო. აქციებზე არიან ლაზარეები. მარიამ მეყანწიშვილები ვიღაც გაუკრავენ ისინი რა ქვია ის აი ბიჭი რომ მიდის ძალიან მაგარი ვიდეო როა აკაცუკები კი არა ისო მაიმუნები აქ არიანო და ისინი ზომბები რომ მოდიან გამოჩნდა ხო ეგ არის აქცია ის საწავი პატარა მაიმუნი საწავი პატარა მაიმუნი მოხესტილია მე მგონი რა რამდენი ხანი არ გამოჩენა პატარა მაიმუნს კი გავახავდა კაცი მეგობრებო შეხედეთ რა
აი, სალომე ზურაბიშვილი, გავუშვით, ეს გავუშვით. ბავშვობაში დედა ენა ჩემთვის ერთდროულად ქართულის ავლის. კაი, ნუ გააგზე ბავშვობაში, დავამთავრე. დედა ენის ცირო ბავშვობასერ. ბავშვობაში. ბავშვობის ამაზე დაიწვა სოროსის ფონდის ხელმძღვანელი ლომაია. და ბავში დაწერა? ბავში. შივა. და ანუ აგენტებს მაგრამ მოშივა არის სვათში ნაცური ინტელექტუალიზმის ერთ-ერთი ფუძემდებლური სიტყვა. ანუ ნაც აგენტებს. რა ქვია მაგზმას? მაგზმას ჭიაბერაშვილი. ჭიაბერაშვილმა. ჭიაბერაშვილი. მე მახსოვს ჭიაბერაშვილმა გურის გამოუცხადა ფილოსოფიური პაექრობა. მართლა? ანუ ეხა აზრის გიგანტიო, აქო მე ვარო და აბაო, შენ თუ ფილოსოფოსი ხარ და ამიდექიო. მეზობლის კურდღელივით გამიქცა. თუ მოშივაო, ერთი ორჯერ. მოშივას შენ რა პასუხი გაქვს, ვერ გაეც ვერანაირ პასუხი. გალახვა ეგრე, ფილოსოფიური ჰემინგუეი. ეს გადავიდა ლახმაჩობაზე. ის, კაცო. ეს კი არა ის. რას მე ლახმაჩობი არ მიყვარს. არა, ჭიაბერაშვილი გადავიდა. მოკლედ, თვითფასო მეგობრებო. არა, მე შენზე ხო არ მიყვარს, კაცო. ეს ნაცვალსახელი არასწორად ბოდიში მაპატია. კაი. გვაქვს ახლა ძალიან საინტერესო ვიღაცები. თენგო თევზაძე, თენგო თევზაძე არა ის აი თენგო საინტერესოა. ვაფშე აღარ გვინდა რომ გაუშვათ. რამე ძალიან მაგარს თუ არასოდეს აღარ არის. ეხა არ არის რაც სტრიტის თუ არც ეკვა. ბოტკოველი გვაქვს. ბოტკოველი. უბრალოდ და გამოცადოთ, მაგიტო რომ ბაჩო არა ბაჩო მინა. ბოტკოველი არის ბაობაბების სკანდალის გადაფარვაო. რაფერის სურდათო ჭაღარა. ჭაღარა. კაი. ამდენი იმის მერე დამამახსოვდა როგორც იყო. ხო არა. მაგრამ მეორე ვინ იყო? ბოტკოველი და ეკომერებოდა, ვიღაც ბოტკოველი, ვიღაცა მეშლებოდა. ბოცო და ის. ბოცო და ის. ბოცო გვაქვს, გავუშვი ბოცო. ბოცო გვაქვს? კი, გავუშვი. დიდი რამ დგას ახლა ვიდრე პარტიკულარისტული ინტერესები, ვიდრე პარტიული რაღაც მისწრაფებები, გაცილებით დიდი არჩევანის წინაშე დგება საქართველოს და მას აქვს უკვე მაგალითები იმისი, როგორ შეიძლება დაამარცხოს ის უტიფრობა, ის სიყალბე, ის სიცრუე, რომელიც თელმისოფლიოსათვის ნაცნობია. ესე იგი ერთ რაღაცას ვიტყვი, ნაციონალური მოძრაობა როგორც პარტია მარტო მაგიტო არის სასაცილო, რომ ბოცო არის ნაციონალურ მოძრაობაში ინტელექტუალი. ანუ მართლა ჭიაბერაშვილი? ანუ ნახე ბოცო მართლა ინტელექტუალია. ჭიაბერაშვილი? ბოცო მართლა ინტელექტუალია. რადიო თავისუფლება. ანუ ბოცოს მართლა. ბოცოს ინტელექტუალიზმი. არა, მართლა არის. მე ბოცოს ვერ ვაციტირებდა. ჭიაბერაშვილს აქვს ციტირების ინდექსი. სამართლო პარტია, მაგიტო ჭიაბერაშვილს სერიოზულად. რა არის ციტირების ინდექსი? შე პროჭიაბერაშვილი ხარ? მე პროჭიაბერაშვილი. არ მართლა ჭიაბერაშვილს რომ შეხედავ, მან უნდა მიხვდე რომ არ არის კარგად. ნუ აი თეონას ის ხოდა გაწდება კიდე ერთ. ნუ შევიძე რას ამბობ გეტყვის. თეონას დაიონა ბოდიში. აუ, კაია, მაგ გოგოზე აღარ ილაპარაკ. არ ვლაპარაკობ. და ბოლოს დავამთავროთ რადიო თავისუფლებამ რომ შეულებრივად და დღეს დაიონა, კაროჩე მოგწერდა. გიჟი უბრალოდ ხარ, მე ხელი მომდიმარეს. გიჟი უბრალოდ ხარ, გიჟი უბრალოდ ყავს თვითონ რადიო თავისუფლებაო და წერა, რატომ გადაწყვიტეს Z ბლოკერებმა პუტინის პირში უზრახონ და რომელი ბლოკერია, იცი რომელიც პუტინზეც უწევს, აჩვენეთ ედ ბლოკერებმა? ხო, აი ეს გოგო, ბონია, იცი? ხო. ცნობილი ნაშა. Z ბლოგერებმა. წესეთ Z ბლოგერი რატო არის? ცოტა გამხელიჯობს მეც მაქვს ნანახი ამის ბლოგები არის. თავიდან ბოლომდე ესე იგი კოსმეტიკის თუ რაღაცის, რა ქვია მაგას? მეიკაპ არტისტი. არა, რაღაცა beauty-ის თემა აქვს. beauty influencer. და ისეთი გოგოა რა, არანაირი ფაბრიკაზიის ტიპი იყო და არანაირი ხა სერიოზული მაგას არ მოეთხოვება და დაიჭირა იმან რა, რადიო თავისუფლებამ და ახლა თქვა პუტინზეო რა. რადიო თავისუფლება არის გამოცემა ქართული ფილიალი, რომელმაც დადო საკამოძიებო ჟურნალისტიკა იმასთან დაკავშირებით, ღალატობდა თუ არა ერეკლე მეორის ცოლიო. აბა ბიჭო. ახსოვს შენ ყველაფერს? სერიოზული. აი, მაგის მე ეს რატო გიკვირს? აი, საერთოდ რატო გიკვირს? კაი. რამე მოშლია რაღაცა. ტრამზე შეგვიძლია რაღაცები თქვა, მაგრამ არ ღირს დღეს. რა მოხდა რომ ისეთი რო თქვა? არაფერი. კაი. ამოიწურა ჩვენი მეგობრებო. და ხვალ ერთი წამი სანამ ამოიწურა გიორგი სიორიძე ვინაა? გიორგი სიორიძე. ვინაა? ლელოს წევრია. არ ვიცი. ეს ყურში გითხრეს. ისე არის თორე შენ იცოდი?
არა პირველად. ნახე როგორი ის აქვს გიორგი სიორიძე ზოლას ყოველთვის აქვს აზრი. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ხვალე მეგობრებო, ბიჭებო, თქვენ მიხართ ძალიან მნიშვნელოვან დავალებაზე. დღეს არ არის ქალაქში და ჩვენ ხვალე მივიდივართ სავალე სამუშაოებზე. არა მართლა ხო მიდიხარ და მინდა გითხრათ რომ მე 3 წლის წინ რობერტ კოსტურუასთან გადავიღე ინტერვიუ. და ხვალ სამდაკოს ეგიდით გავუშვებთ ამ ინტერვიუს, როგორც ადრე გავუშვით იაგოსთან, იაგო გიჩთან ჩემი ინტერვიუ, ახლა გავუშვებთ ჩემს და რობერტის ინტერვიუს. ზუსტად ახლა ამ კონტექსტში, სადაც ერთი ამბავი ატეხილა ვეფხის წყალოსანი და ჰაი და ჰუი. ნახოთ როგორ საინტერესო იქნება რევიზია ამ ინტერვიუს. კარგად ძანდებოდეთ, ჩვენ შეხვდებით ერთმანეთს ორშაბათს. ნახვამდის. მადლობა ყურადღებისთვის ორშაბათამდე.